იცით, ქალაქი და ქალაქის მთავრობა, რომელიც არ იცნობს საკუთარ ქალაქში კულტურულ ძეგლებს. ეს გახლავთ ოზურგეთი, ჩვენ ვიმყოფებით ახლა ოზურგეთის ცენტრში, სადაც საბავშვო ბაღის შენობა არის. ჩვენ აღმოვაჩინეთ შენობა, რომელიც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. რამოდენიმე წლის წინ ეს შენობა გარემონტდა, შეკეთდა და გასახსნელად იყო მზად, როდესაც აღმოაჩინა ქალაქის მთავრობამ, რომ ეს იყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, შესაბამისად ისევ მეორედ მოხდა მისი რეაბილიტირება, თუმცა აქ საქმეში გამოჩნდა კომპანია ჯავა, რომელიც გურიის რეგიონში არის მოწინავე დაუმთავრებელი მშენებლობების მიმართულებით და კომპანია ჯავამ დაიწყო ამ შესაბამისი საბავშვო ბაღის შეკეთება, რომელიც რა თქმა უნდა არ დაასრულა და დღეს ოზურგეთელ ბავშვებს ქალაქის ცენტრში საბავშვო ბაღი აი ამ მდგომარეობაში აქვთ.